მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. კითხულობ თქვენს მომავალს, თქვენთვის მხოლოდ აუცილებელს და მთავარს. აბა ვნახოთ რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის. ოშოძენ ტაროს, მთავარი, აუცილებელი. Თქვენი მომავალი რითი იქნება? ღირსშესანიშნავი, აბა ვნახოთ. რითი იქნება მნიშვნელოვანი თქვენი მომავალი? აბა ვნახოთ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. Კითხულობ თქვენს მომავალს, მხოლოდ აუცილებელს და მთავარს. Როგორ ხედავთ ეხლა? Პირველი ვარიანტი. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? ოშოძენ ტარო. Ნახეთ რა ხდება. Ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, 10-იანი ციფრია. Დათრგუნულობა. Რაღაც ეს ნახეთ, შეხედეთ, ნახეთ როგორ ასოციაციას ქმნის ეს ნახატი თქვენში. ეს არის ინფორმაცია, ჩახშობა, ენერგიის ჩახშობა. ეს ვით რომ გინდათ გამოთავისუფლდეთ, რომ გინდათ რაღაცა გამოსავალი მონახოთ, მაგრამ არ ჩანს ეს გამოსავალი. გესმით? იცით რა არის ეს? თქვენს ხელთ არის, მაგრამ თქვენ ამას არაკეთებთ. Ან ვერ აკეთებთ. Აბა ვნახოთ. ადამიანები თქვენს ცხოვრებაში, რომლებიც აი ფიგურირებენ თქვენს ცხოვრებაში, მნიშვნელოვანი პერსონაჟები არიან, ასე ვთქვათ. მნიშვნელოვანი სიტუაცია თქვენს მდგომარეობას, თქვენს ცხოვრებაში, აი ეხლა კლიმატს ცვლის პიროვნება მამაკაცის სახით. Პიროვნება, რომელიც არის ძალიან ისეთი თავისუფლების მოყვარე, რომელიც ვერ იტანს პრეტენზიებს, ეჩვიანობას და მას უნდა ყოფნა ისე, როგორც უნდა. Უბრალოდ ვერ იტანს შეზღუდვებს ეს პიროვნება. Და ამას ალბათ თქვენ როგორ უდგებით ამ საკითხს? Მის აი ამ თავისუფლებას ცოტა არ იყოს გაღიზიანებთ მისი ეს თავისუფლება, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ხართ თავისუფლების მოყვარე. Ორი თავისუფლების მოყვარე ადამიანი. Წარმოიდგინეთ, როგორ შეიძლება იყვნენ, ხო? როგორ იქნებიან აი ერთად, ერთ გრძნობებში გაერთიანებული, ხო? ეს ხო ძნელია რა. Ახალი ხედვა. Აქ ჩანს ახალი ხედვა. Თქვენ რაღაცას დაინახავთ აი ამ ურთიერთობიდან, რაღაც ახალს, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს და შეიძლება ითქვას გაგინათდებათ გონება, გაგინათდებათ გული, სული და აი ასეთი არ იქნებით. აი ასეთი არ იქნებით. თქვენ დააღწევთ თავს აი ამ შებოჭილობას. გრძნობთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. Თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, ნახეთ, ეს ურთიერთობა თითქოს მოიაზრება როგორც წარსული, უკვე წარსული. თქვენ ფიქრობთ ამ პიროვნებაზე და ფიქრობთ ყველა იმ ბედნიერ წუთზე, ყველა იმ ბედნიერ მომენტზე, რომელიც გაკავშირებთ აი ამ პიროვნებასთან. Მინდა გითხრათ, რომ საკუთარ ჯანმრთელობას უნდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ იმდენად ღრმა არის ეს სულიერი ტკივილი თქვენში, რომ არ არის გამორეცხული, რომ ენდოკრინული სისტემა დაზიანდეს. ამიტომ მიაქციეთ თქვენს ჯანმრთელობას ყურადღება. Და საერთოდ ზოგადად ემოციური ადამიანი ხართ. Მოდით ვნახოთ ახლა, როგორ ხედავს თქვენს მომავალს, მნიშვნელოვანს, რაც მნიშვნელოვანია თქვენთვის. Მოდით ვნახოთ, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი, რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. თქვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მიიღოთ ეს ურთიერთობა არა თქვენს დამღუპველად და არა რაღაც, როგორ გითხრათ, აი თუ თქვათ ადამიანი მიდის თქვენი ცხოვრებიდან, ეს არ უნდა გაატრაგიკულოთ, გესმით? არ უნდა
როგორ გითხრათ, არ უნდა ჩათვალოთ თქვენი თავი უბედურად და ასე შემდეგ. ვინაიდან წავიდა ეს ადამიანი, ესე იგი, ასე ითხოვს სამყარო, ასე გიფრთხილდება თქვენ სამყარო, ან ასეა საჭირო გესმით. Ai საჭიროა თქვენთვის, ai რა მოგელით ნახეთ, რაც არის თქვენთვის საჭირო, იმას გაჩვენებთ ახლა დარო, რაც არის თქვენთვის საჭირო, თავარი. Თავარი არის საჭირო ის, რომ გაიღიმოთ პირველ რიგში, განთავისუფლდეთ ai ამ წარსულის მოგონებებიდან და გზა მისცეთ ახალ პოზიტიურ მოვლენებს თქვენს ცხოვრებაში, ახალ პოზიტიურ მოვლენებს, რომლებიც ძალიან ახლოს არის თქვენთან, გესმით? Და თუ თქვენ არ შემოუშვებთ, ისინი არ შემოვლენ. Მთავარია თქვენ შემოუშვათ ეს მოვლენები, ეს კეთილი პოზიტიური მოვლენები. Modit nahot ehla raris mnishnolovani tkventvis ra modis tkvenken mnishnolovani tkvenken modis bedniereba ragatsa didi bedniereba ragatsa akhali iqeba თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი, ახალი პერიოდი, ბედნიერების პერიოდი. Შეიძლება ითქვას, რომ აი ეს დათგუნულობა, ეს ჩაკეტილობა, ეს ყველაფერი, რაც ქონდათ თუ ახლა ნაწილობრივ ახლაც გაქვთ, ეს ყველაფერი გადის და მის ადგილას ისადგურებს ბედნიერება, სრული, სრული ბედნიერება, აი ნახეთ. Ეს ორი არკანი მიანიშნებს თქვენ სრულ ბედნიერებას. Თქვენკენ მოდის ბედნიერება. Ესე იგი, რაც თქვენთვის აუცილებელია დღეს, ხო? Რაც თქვენთვის აუცილებელი და თავარია. Მოდით ნახოთ თქვენს პირად საკითხებში, რა სიახლეები ჩანს. Რა სიახლეები ჩანს. Ახლა ნახეთ აქ ხდება თქვენი შესაძლებლობები გვაჩვენა ოშოძემ და რომ თქვენი შესაძლებლობები ამ საკითხში თუ თქვენ არ მოინდომებთ, თუ თქვენი სურვილი არ იქნება, არც არაფერი არ იქნება. Შეიძლება თქვენ გაქვთ ისეთი პერიოდი, რომ აი სწორედ აი ამ მარტოობაში პოვებდეთ ბედნიერებას. Შეიძლება ესეც იყოს. გესმით? Აი რო იყვნენ განთავისუფლება. განთავისუფლება აი ამ რო იყვნენ სასიყვარულო ურთიერთობისაგან. Შეიძლება ესეც იყოს. თქვენი ფიქრები ძალიან ისეთი მტკივნეული ფიქრები, რომელიც წარსულში რჩება. Რაღაცა პერიოდი ჩანხართ თქვენ მარტო და დამშვიდებას ხედავს ტარო. Თქვენ სულიერ სიმშვიდეს, რომ გადაფასებას ახდენთ თქვენ რაღაც აი ძალიან მნიშვნელოვან გადაფასებას და თქვენ ღებულობთ რაღაც მნიშვნელოვანს თქვენი პიროვნების ზრდისთვის, მენტალური ზრდისთვის რაღაცა მნიშვნელოვანს ღებულობთ. Ეს არის თქვენი ფიზიკური რო იყვნენ უფრო ფიზიკური და სხეულის, სულის და სხეულის განვითარების პერიოდი, გესმით? Სულის და სხეულის. Რაღაც უბრალოება, ჰარმონიზაცია ხდება თქვენ ცხოვრებაში. Და არაფერზე აღარ ფიქრობთ, იცით? Არაფერზე. Მარტო აი რაღაცა სულიერი სიმშვიდე გეუფლებათ და აი რო იყვნენ ტკბებით ამ სიმშვიდით. Ვნახოთ აბა მნიშვნელოვანი რა მოდის თქვენკენ. Მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვენ აცნობიერებთ ამ სიტუაციას, ცოტა არ იყოს, აცნობიერებთ და გადაფასებას ახდენთ და აი ნახეთ თქვენი მოციფულობა ჩანს. Როგორც ეტყობა, მე ვსაუბრობ ახლა ადამიანზე, რომელიც არ არის არც ძალიან ახალგაზრდა, არც ძალიან ასაკში. Აი რაღაცა საშუალო პერიოდია. Აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც გამოუვლია როგორც მტკივნეული წარსული, ასევე სასიხარულო ბედნიერი წარსული და ეხლა უკვე რო იტყვიან ცოტა არ იყოს ტაიმაუტი აქვს აღებული და ისვენებს რაღაც აი მედიტაციური დასვენება ჩანს, რაღაც ჰარმონიული დასვენება ჩანს თავის ფიქრებში, თავის აზრებში, თავის მოგონებებში. Მაგრამ იცით რა არის? აი ეს მოგონებები არის კარგი, აი ეს მომეწონა. ეს არის კარგი მოგონებები, იცით, რაც თქვენ გადაგხდენიათ. ეს არის ძალიან ძალიან კარგი. ზოგი ადამიანი მაგალითად, აი თქვენ ხო ქონდათ, აი აქ ჩანს მაგალითად თქვენი წარსულში თქვენი პერიოდი, შეიძლება ეხლაც გაქვთ ეს პერიოდი, რომ თქვენ რაღაც აი ძალიან ისეთი მრუმე ფიქრები გაქვთ, რაღაც ისეთი დამძაბავი დამდგუნველი ფიქრები და აი ამ ყველაფისგან თქვენ თავისუფლდებით. Გესმით? Შეიძლება ჩემი საუბრის მერეც ვიღაცას ენიშნება ეს საუბარი, ვიღაცაზე რეზონირდება. Შეიძლება აი ამ საუბრის მერე ვიღაცა აცნობიერებს, რომ უნდა გამოვიდეს აი ამ ძალიან ისეთი მწვავე ფიქრებისაგან,
Da, rom ai aset nairat, unda gagrzelot, gza, upro pometi pozitivit, meti siguarulit. Da, arda gavitsknet, ai es sami argani minda amovigo, pirveli variantistvis, da, unda daskrinot. Es ari faktiurat bednierebis. Sami argani, gatsonastorebulobis, rom ukve ar gadardet araperi, da, ai ase gatsonastorebulobashi, tkven, roitqvan samqaros ugzamnit pozitivur, Etil energieps, rats auzilibat asevet agebrundebat, nu ragats armat ebebit pirat sagithebshi, anda finansur sagithebshi. Rasats vgzavnit samqaroshi, ra energieps vgzavnit sitqvierat fizikurat mokmedebebit tu rogor, rogor, ais qvelaperi ise gvegzavneba samqarodan bumerangis printsipit. Es ari ertgvari programa, romelits unda gadaigot da sheinaghot. Პირველი ვარიანტისთვის. Ანუ მნიშვნელოვანი და მთავარი რაც მოელის პირველ ვარიანტს. მნიშვნელოვანი და მთავარი. ეს არის რაღაც ბედნიერება პირად ცხოვრებაში, პირად საკითხებში. განვითარება სულიერი, მენტალური და სხვადასხვა სფეროში განვითარება, წინსვლა, წარმატება და ეს უკვე მოწიფულობა, როცა ადამიანი ფიქრობს და ყველაფერს გადაფასებას ახდენს. Da uptkhildeba, gesmit, qelapers uptkhildeba, rasat adre ver upt ar uptkhildeboda. Rasat adre tvlida ro es ese unda iqos da morcha, magram ekhla ukve pirveli varianti im asakshi imqopeba, rotsa mistvis qoveli tsuti zvirpasia da qoveli movlena zvirpasia mistvis. Ai qoveli es bednieri movlena da epopineba da efereba qovel bednier tsuts da bednier situatsias. Sertot asets unda viqot, rats xteba bednieba chven tskhovebashi, qualapers unda moveperot da movesatutot da unda vetsadot rom rats sheleba ditkhans iqos chventan, kho? Ai ase. Es ari pirveli varianti. Vnakhot ekhla meori varianti. Anu, ასე იგი, ტარო კითხულობს თქვენს მომავალს, თქვენთვის რაც აუცილებელია და მთავარი. რაც აუცილებელია და მთავარი. მეორე ვარიანტისთვის. Vă vnachot rugur khedavt ekhlat kven osho zendaro, rugur khedavt meore variant. Meore varianti. Meore varianti aris pikrebshi, rugur pirveli varianti ro daiqo ragatsa iseti datrgunolobit da ragatsa. Akat chans adamiani meotsnebe, romelsats unda ro ragatsa uketesat iqos, nu ak upro chans pirati urtiertoba, rom uketesat iqos. Da amaze oțnebobs. Is faktiurat khedavs tavis partniors, tavis sheqvarebols, romelis sxvastan aris, kho esia, nakhet, sxvastan aris chakhutebuli da mas unda, rom ai rogorc mastan ari, kho, ai ise iqos. A titon amastanats, vints oțnebobs, nakhet rogori arkania, khedavt. Es aris ejvianoba Oțneba, ai ragazit, kbili urtier tobisa, saquarela damiantan. Hovnahotaba șemdek, am ceapicrebul pirun, concretul pirun, nepis, ai vizedat, tkven, oțnebot, meori variantele, vizedat, oțnebot, abam nahot, misi grznobe, bitkven, smimart. Misi grznobe, bitkven, smimart. Iho periodirom, zalian, bednirat, grznobdit, tkven, tavs, orive. Orive, da, minda gitkhrat rom moitpinet, chota motpineba saciro. Ragatsa taimautia titkos agebuli ai am dapauzebulia titkos es urtiertoba. Da pirovneba romelits, romeltanas tken urtiertoba gakt. Es chans ragats ert dazabuli pirovneba chans, sheilba tavisi problemebi aks. Ovo shemtkhovashi ekhla am periodshi chans ai asetnaira zalyan dazabuli. Tvit kontrols uqenebs tavis tavs, madli shemodis masse, magram ai bolomde ver mshvalavs es madli da cherdeba sai sadgatsevit. Moklet zalyan dazabulia es pirovneba. Es ar gekhebat tken, es ar ekhebat, ar gekhebat tken. Vnakhot misi nabijebi tkenken. Am pirovnebas aks sulis da fizikuri sxeulis problema. Ragatsa shia sakme. Es aris tsqlis mephe. Emotsiebtan aris dakavshirebuli es.
მისი ნერვული სისტემა, მისი ემოციები, მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა. Საჭიროებს მკურნალობას, საჭიროებს დასვენებას, საჭიროებს ხელშეწყობას და მეტ სიყვარულს. Მთავარი, რაც მოგელით თქვენ, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა მთავრდება და ეს იქნება თქვენთვის რაღაცა ბედნიერების მომტანი. Ეს არ იქნება უმნიშვნელო საკითხი, ეს არის დიდი ხნის მოლოდინი. Და ნახეთ, ბედნიერების მომტანი და წარმატების სიხარული ჩანს ერთდროულად. Აი, სიხარული. Ამ ბედნიერებისგან წამოსულის დიდი სიხარული. Გამარჯვება ფაქტიურად. Გამარჯვება, ცეცხლის ექვსიანი. Და მხარდაჭერა სამყაროს მხრიდან, უფრო დედამიწის ენერგიების მხარდაჭერა, მატერიალური. Შემდეგ ვნახოთ, რა მნიშვნელოვანი საკითხი მოდის თქვენკენ. Მნიშვნელოვანი საკითხი. Აბა ვნახოთ. Ეს არის ცეცხლის მეფე. ნახეთ. Თქვენ, ესე იგი, უბრუნდებით კი არა, რაღაცა ისეთი სამყაროს ენერგია უნდა გამოაღვიძოთ თქვენში. Ჩვენ ყველას გვაქვს სამყაროდან მონიჭებული რაღაცა ნიჭი, რაღაცა უნარი. თქვენც გექნებათ ეს უნარი, რომელიც გამოგადგებათ თქვენს ფინანსურ საკითხებში. Არ შეიძლება ეს იყოს, შეიძლება ლოგიკა იყოს, შეიძლება ხატვა იყოს, შეიძლება მუსიკა იყოს, ნუ რაღაცა ნიჭი. აი აქ თავს იჩენს შემოქმედებით უნარიანობა. Შეიძლება კრეატიულობა იყოს, რაც დაგეხმარებათ თქვენს ფინანსურ მდგომარეობის განვითარებაში უფრო მეტად. ფინანსების შემოდინების უფრო გაზრდაში. Ვნახოთ თქვენი პირადი ურთიერთობა. Რა ახალი მოდის თქვენს პირად ურთიერთობაში, თქვენს პირად საკითხებში. Საქმე იმაშია, რომ ნახეთ თქვენი პირადი ურთიერთობა. რასაც ამდენხანს ვერ ამჩნევდით თქვენ ეხლა დაინახათ. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი. Და შეიძლება ითქვას, მეორედ დაბადება სავით არის, ის რაღაც თვალები აგეხილებათ ბევრ ამეზე. აი ამ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ვამბობ. Და აბა ვნახოთ, რა მოყვება ამას, მთავარი და მნიშვნელოვანი. Პირად ურთიერთობას ვეკითხები, პირადი ურთიერთობის საკითხებს. Ნახეთ, 17, მე-17 არგანი, ეს არის სიჩუმე. ბედნიერებას ხებულობთ, აი ხელგაშლილი, გესმით? Თქვენ მზად ხართ, რომ მიიღოთ აი სამყაროს მიერ მოძებული აი დიდი ბედნიერება, ჩემო კარგოთ. ეს მართლაც აი რო იტყვენ თქვენი სულიერი და სულიერი გამარჯვება. Და რაც თავარია, თქვენ ჩანხართ ადამიანი, რომლისთვისაც მნიშვნელოვანი არ არის მაინც და მაინც. აბა ვნახოთ ერთი წამით. Ხო, ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. Რაც შეეხება თქვენ ფინანსურ მდგომარეობას, მინდა გითხრათ, რომ თქვენ არ ახართ დიდი ბიზნესმენი თუ ბიზნესვუმენი. Ნამდვილად, შეიძლება არც გამოგდით კარგად ეს საქმე, მაგრამ ძალიან გჭირდებათ. Ძალიან გჭირდებათ ფინანსური თანადგომა, ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება და რაც უფრო ცდილობთ, რომ აი ეს ფინანსები გამოვიდეს, მით უფრო რაღაც დაარიყოს, წინ დაუხედავ ნაბიჯებს დგამთ. Ამიტომ კარგი იქნებოდა, რომ თქვენ დაიყენოთ ისეთი ადამიანი გვერდით, რომელიც ერკვევა აი რაღაც საქმიანობაში, ბიზნესში, დაიყენეთ ასეთი ადამიანი. შეიკითხეთ თუნდაც რაღაც ახალი სამსახური, მონახეთ ისეთი სამსახური, რომელშიც უფრო გამოიჩენთ თავს ფინანსური თვალსაზრისით, ასე გამორთა. ხოლო რაც შეეხება პირად ურთიერთობაში ჩანს თქვენი ბედნიერება. აბა მთავარი, რასაც ელოდებით თქვენ პირადი ურთიერთობიდან, ახლო მომავლიდან. Თავარი პირადი ურთიერთობა. Აი აქ ჩანს თქვენი ძალიან სუფთა, ძალიან ბავშვური ნაბიჯები, რომ თქვენ რაღაც წარმოგიდგენიათ ის ურთიერთობა, რაც მოდის თქვენკენ, ძალიან ლამაზი. დარწმუნებული ხართ, რომ ძალიან ლამაზია. Და თქვენი სიხარული ჩანს, გესმით? Აი აქ რაღაც და აბა ვნახოთ, რამდენად ესეთი ლამაზი და პერსპექტიული იქნება ეს ურთიერთობა თქვენთვის. Აქ ამოვიდა არაფერი და ყველაფერი. Მოკლედ, ეს ნიშნავს არ
arcans, sotășorți miigoar să meți arcanii, ratom ehlave ghetuit. Cereti hutianii țipria, hutianii roța, roța adamianii, adamian ezileva sașualeba, rum subta purțlidan daiți os țovreba. Gesmit, subta purțlidan daiți os urtiertoba, iradiurtiert, subta purțlidan daiți os finanțurim comareoba. Ai șansi ghetzileva, rum ovel gvarda, colebe bizgareșe, ragați ahali purțlidan daiți ot. Iradiurtiertoba și tkven șansi ghetzileva, rum ragați ahali purțlidan daiți ot. Ot unda gamoi renut est arsulis gamoți stileba. Vnahotaba rogor hedavs, tkvens ai am ahali purțlidan daiți ot urtiertobas, aba vnahot. Nahot, შედარებას nu ახდენთ თქვენ სხვასთან, თქვენ როგორი ხართ, იმაზე გაამახვილეთ ყურადღება, რა შეგიძლიათ, აი, თქვენ შესაძლებლობებში რა შედის, გესმით, გამოიყენეთ დიპლომატია, გამოიყენეთ ქალურობა, თუ ეს ქალებს ეხებათ, გამოიყენეთ მამაკაცებმა უფრო მეტი ჭკუა, გონება, წინდა ხედულობა, გესმით, და აი ასეთნაირად აღარ დაუშვებთ შეცდომ მას. Aba vnahot, perspectiva, bedinierebis perspectiva, am urtiertobaši. Bedinierebis perspectiva, tkvens kheltari. Ubravt unda iqochagot, da gabeduli nabijebi unda gadadgat. Da ma intereseps me, tkventvis zalyan autsilebeli, rats modis omavlidan. Nakhet, es aris pajis, tsetskhlis paji. Ra modis momavlian, momavlidan modis khvtis madli, zalyan didi dozit. Da tkven shegizliat tamamat gadadgat nabiji, tamamat tkven mains gagimartlebt. Gesmit? Mains gagimartlebt. Es ekheba pirat urtiertobas. Shegizliat gabedot. Ai ak tu amovida bavshi subtasulis. Bavshi, kho, romeits pirat urtiertobasdan dakavshirit amoid, romeits zalyan tamamat gavs nabijebs, kho? Ai ak ukve chans rom tkven unda gadadgat nabijebi da shegizliat. Tau შეგიძლიათ მისცეთ უფლება რომ გადადგათ ნაბიჯები თამამად, ვინაიდან ღვთისმადლი გადმოდის თქვენზე და სამყაროს თანადგომა. Ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ დაცული იქნებით უფრო მეტად უარყოფითი ენერგიებისგან. Რაც შეეხება ახლა აუცილებელი, ეს მთავარი ეს არის, სიხარული მოდის თქვენგან. Აბა აუცილებელი რაც უნდა იცოდეთ. Აუცილებელი რაც უნდა იცოდეთ, აუცილებლად უნდა გამოხვიდეთ თქვენ წარსულიდან და წარსულის ფიქრებიდან. Შეიძლება ითქვას, რომ რჩევას გაძლევთ თქვენ დარო, რომ წარსული უბრალოდ გაცხრილოთ, წარსულ დატოვოთ წარსულში ცუდი რაღაცები და აი ამ ცუდი რაღაც განსაცდელებიდან, ამ ცუდი გაკვეთილებიდან გამოიტანოთ თქვენთვის კარგი, რაც არის თქვენთვის სასიკეთო. Გესმით, რაც თქვენ გამოგადგებათ მომავალში სწორი ნაბიჯების გადადგმაში. Აი ეს არის თქვენთვის აუცილებელი პირობა და ეს კიდე მთავარი, რომ თქვენ გელოდებათ, თქვენ შეგიძლიათ თამამად გადადგათ პირად ურთიერთობაში ნაბიჯი, თქვენ დაცული იქნებით ღვთის მადლისაგან. Აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი, ჩემო კარგებო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Კითხულობს ტარო თქვენს მომავალს, თქვენთვის აუცილებელს და მთავარს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ. Მოიწონეთ ვიდეო, ამოწონება ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიღებისთვის, ტაროსთვის, როგორც ინფორმაციის გამღებისთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. Დამირეკეთ ამი მესიჯით, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაგრძელებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და ღვთის ფარველობა ქონოდეთ მომავალ შეხვედრამდე.